მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასე თემაზე. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? ამ თემაზე გაიშლება ორი ტარო, ტარო რაიდერი და ოშო ძენ ტარო. აი ეს ორი დასტა მოგვცემს პასუხს. აი ამ შეკითხვაზე, რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? ანუ რატო გააკეთეთ თქვენ არჩევანი მაინც და მაინც იმ პიროვნებაზე, რატომ შეგიყვარდათ მაინც და მაინც ის და არა სხვა? მოდით აბა ვნახოთ რა პასუხები აქვს ამაზე ტარო რაიდერს და ოშო ძენ ტაროს. მე გავშლი ტაროს სქემის მიხედვით. ამ სქემაზე იქნება განლაგებული 6-ის შეკითხვა. ანუ 6 პოზიციად უნდა გავშალოთ ტარო. პირველი შეკითხვა: თქვენი შეხვედრა როგორ ხედავს ამას ტარო? რა იყო ეს? უბრალოდ მოწონება თუ ბედი? პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ამას ტარო? რა იყო ეს? უბრალოდ მოწონება თუ ბედი? ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო, ვინც ახლა ამ დასათაურებით ამოირჩიეთ, არის თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია დაიჭიროთ, რომელიც პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. ვინაიდან და რადგანაც ეს არის საჯარო გაშლა, ვერ დავდებ თავს ყველა მოწოდებულ ინფორმაციაზე, რომ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. გესმით, და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლა ონლაინში, აი იქ უფრო მეტია ალბათობა, მეტია სიზუსტე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროდან მიიღებთ უშუალოდ აი იმ ონლაინში, აი იმ სივრცეში, უშუალოდ ტაროლოგსა და შემკითხველს შორის რომ ყარდება ურთიერთობა ქვეცნობიერის დონეზე, აი იმ სივრცეში მოხდება ინფორმაციის მოწოდება ტაროდან და ეს უფრო გაცილებით უფრო ზუსტია, ვიდრე აი ასე საჯაროდ გაშლილი ტარო. ხომ გესმით? ამიტომ, ესე იგი, ჩემგან მოწოდებული, უფრო სწორად ტაროსგან მოწოდებული ინფორმაცია უბრალოდ შეუძლებელია, რომ ყოველ თქვენთაგანზე რეზონირდეს. ხომ გესმით? აი ესეთი სიტუაცია, ესეთი განსხვავება საჯაროსა და პერსონალურად ტაროს გაშლას შორის. მეორე შეკითხვა: მისი გრძნობები შეხვედრის დროს. მესამე: თქვენი გრძნობები მასთან შეხვედრის დროს. მეოთხე: თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ამას ტარო? მეხუთე: თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა. და მეექვსე: ეს პარტნიორი თქვენია? როგორ ადასტურებს ამ აზრს ტარო? აი როგორ ხედავს ამას? რამდენად თქვენია ეს პარტნიორი? ხომ გესმით? აი ენერგეტიკული თვალსაზრისით, ფიზიკურად, სულიერად თუ მენტალურად და აი ყველანაირად, რამდენად თქვენია ეს პარტნიორი? თქვენს მიერ ამორჩეული პარტნიორი ცხოვრებაში აი ეს. ეხლა ამჯერად ვისთანაც ხართ? პირველი: თქვენი შეხვედრა როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ვნახოთ. როგორ თავიდან აი თქვენი შეხვედრის დროს როგორ ხედავს ტარო თქვენ შეხო თქვენს ემოციებს? სასწაული, ამას შეხედეთ ხალხმა. თქვენი შეხვედრა ეს იყო პირველივე თავში რაც გაგიელვათ, პირველი აზრი რომ აი ეს არის ჩემი, ეს არის ჩემი ადამიანი, ეს არის ჩემი პარტნიორი. შეიძლება ითქვას ორივეს ერთი და იგივე აზრი დაგებადათ გონებაში ერთმანეთის დანახვაზე. მეორე შეკითხვა: მისი გრძნობები შეხვედრის დროს. მისი გრძნობები შეხვედრის დროს, ხალხო ნახეთ. მისი გრძნობები შეხვედრის დროს.
არის ასეთი ფიქრები, რომ მე ვიქნები მისთვის ესეთი, ესეთი, ესეთი კარგი, ესეთი გადავყვები, მე მისი მეუღლე ვიქნები. აი მოკლედ თავიდანვე ჩანასახშივე უკვე გააზრება იყო იმისი, რომ უნდა შექმნათ თქვენ ოჯახი, უნდა იყოთ ერთად, ხომ გესმით? თავიდანვე. მესამე, ღმერთმა ქნას, რომ აი თავიდან ბოლომდე აი ესე მიყვეს. ესე იგი, მესამე, თქვენი გრძნობები მასთან შეხვედრის დროს. აბა ვნახოთ, თქვენი გრძნობები მასთან შეხვედრის დროს. თქვენი გრძნობები მასთან შეხვედრის დროს. ახლა ნახეთ, აქ საინტერესოა ახლა. რა მოხდა თქვენ რაღაც ცოტა არ იყოს რომ დაინახეთ ეს პიროვნება, დაიბენით, ნუ რაღაც რაღაცა მოხდა თქვენს გონებაში და ეხლა ჩავეკითხები ტაროს კარტს, რა იყო ეს? რა იყო ეს? რო თქვენ გაჭედეთ რაღაცა მომენტში, აი კომპიუტერი რო დაეკიდება ხოლმე, რომ ვერ გადაამუშავებს რაღაცა ინფორმაციას ხო და რო ვამუშავებთ და რო ვეღარ მიდის წინ და ყველა პროგრამა რო ჩაიკეტება. რაღაც აი ასეთი რაღაცა დაგემართათ თქვენ ამ პიროვნების დანახვის დროს. რაღაცა ჩაგეკეტათ გონება. აბა ვნახოთ, რა იყო ეს? როგორ ხედავს ტაროს კარტი? ეს იყო უბრალოდ ძალიან სწრაფი ელვისებური რაღაცა ბედნიერების შეგრძნება, რამაც გამოიწვია აი ეს თქვენი გონების გადაკეტვა. აი ხო ხდება ხოლმე, გონება გადაეკეტა, რომ აი დაინახა ეს პიროვნება, იმდენად მოეწონა. აი თქვენ ჩავარდით აი ასეთ სიტუაციაში. აი მე როგორ მაინტერესებს შემდეგ როგორ მოხდება. მეოთხე შეკითხვა, თქვენი ურთიერთობა ეხლა როგორ ხედავს ტარო? აბა ნახოთ თქვენს ურთიერთობას ეხლა. აი ნახეთ, ეხლა მიუხედავად იმისა, რომ თქვენს პარტნიორს ძალიან მოეწონეთ და თავიდანვე მოიაზრებოდით მის გონებაში, რომ თქვენთან შექმნიდა ოჯახს, ნუ აი ძალიან ბედნიერი იყო, ფიქრობდა თქვენს მეუღლეობაზე, ფიქრობდა თქვენი მხრიდანაც, რომ იყვიან ჭკუა ჩაგეკეტათ, იმდენად მოგეწონათ და ეს იყო რაღაცა სწრაფი ელვისებური ბედნიერების დატყოდომა ადამიანის თავს. აი ასეთი შეგრძნება ჰქონდათ თქვენ. მეოთხე შეკითხვა არის ასეთი, თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ამას ტარო? მეოთხე შეკითხვა, ესე იგი, ნახეთ, გავიდა რაღაცა დრო აი ამ შეხვედრიდან და მოვიდით აწმყომდე, ხო? მოვიდით ეხლანდელ დრომდე. და ეხლა რა ხდება? როგორ ხედავს ტარო ამას? რა ხდება? ემოციური გარღვევა. რაღაცა დაიძაბა თქვენ შორის. აღარ არის ისეთი სიყვარული, აღარ არის ისეთი ტოლვა, მხოლოდ ემოციური გარღვევა, ემოციური დაძაბულობა და ურთიერთობის გარკვეულწილად შეცვლა, ხო? უარყოფითისკენ. აბა ვნახოთ, მეხუთე როგორ განვითარდება ახლა ეს პარტნიორი. არა, მეხუთე, თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა. აი მოდით ვნახოთ. თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა. აქ ამოვიდა ესეთი არკანი, ეს არის გაფრთხილების, ქვეცნობიერის, რაღაც იდუმალი ძალების. თქვენ უნდა ჩაუღმავდეთ თქვენ თავს უნდა შეეკითხოთ უკვე აი ამ განვითარებული მოვლენებიდან, რაც ბოლო პერიოდში წამოვიდა წინა პლანზე, რაღაცა გამოიხატა თქვენს ურთიერთობაში. თქვენს თავს შეეკითხეთ, რა ხდება? რა მოხდა ამ ხნის მანძილზე? რატომ შეიცვალა თქვენი ურთიერთობა? შეეკითხეთ თქვენ თავს, გადააფასეთ თქვენი ურთიერთობები მისი მხრიდანაც, თქვენი მხრიდანაც. რატომ შეიცვალა ასე თქვენი ურთიერთობა და როგორ შეიძლება რომ ვუშველოთ ახლა ამ ურთიერთობას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი. აი ამ გზებს, ამ გზას, რამაც შეიძლება შეგინარჩუნოთ თქვენ ეს პიროვნება, უბრალოდ შენარჩუნდეს თქვენი ურთიერთობა. ვნახოთ აბა. მეექვსე შეკითხვა, ეს პარტნიორი თქვენია? როგორ ხედავს ამას? როგორ ადასტურებს ამაზრს ტარო, რომ აი მაგათად ეს პარტნიორი თქვენია? როგორ ხედავს ამას ტარო? როგორ
დაგვიდასტურებს. აბა ნახოთ რა ინფორმაცია ექნება ამას. თქვენ წარმოიდგინეთ, სამყაროდან ეს პიროვნება არის სწორედაც თქვენთვის მოვლენილი. ეს არ ვიცი რა არის გაკვეთილი, ალბათ უფრო ცხოვრებისეული გაკვეთილი. ყოველ შემთხვევაში რაღაცა პერიოდს გადიხართ თქვენ ახლა, რომ რაც აუცილებელია თქვენი სულიერი განვითარებისთვის. აუცილებელი. თქვენი სულიერების მაღალ დონეებზე ასასვლელად აი ეს ურთიერთობა იყო აუცილებელი თქვენი პიროვნული განვითარებისთვის. მოდით აბა შევეკითხოთ ახლა ჩვენ როგორ ხედავს ტაროს კარტი? აი უკვე სქემას გავცდით, უკვე სქემის მიხედვით ვისაუბრე. ახლა სქემის გარეშე. მოდით აბა სქემის გარეშე ვსაუბრობ. ავიღოთ ეს კარტები და ახლა უკვე სპონტანურად, აი ამ მიღებული ინფორმაციიდან რაც მივიღე, დავსვავ შეკითხვებს, რაც წამომივიდა ახლა მე შეკითხვები და მაინტერესებს უბრალოდ. რა შანსებია, რა პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის შენარჩუნების? აბა ნახოთ პერსპექტივას როგორ ხედავს ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის ტაროს კარტი, როგორ ხედავს ამის პერსპექტივას. ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ თქვენი ურთიერთობის შენარჩუნების პერსპექტივას. ნახოთ აბა ძალიან დიდი სიცივე მოდის, ძალიან დიდი სიცივე. ეს ძალიან საკმაოდ ნეგატიური კარტია. ეს არის ნეგატიური მამაკაცი, რომელიც არის გაციებული, რომელიც არის დაუნდობელი უკვე განელებული გრძნობებით, გესმით? განელებული გრძნობებით. რაც უფრო დიდი გრძნობები ქონდა თქვენს მიმართ, იმდენად მეტად გაციებულია ეხლა ამ ეტაპზე. მოდით აბა შევეკითხოთ, თქვენი მონდომება რამდენად გამოიღებს ნაყოფს თქვენი მონდომება ამ პიროვნების დაბრუნებაში, დაბრუნებისთვის? აბა ასე დავსვათ შეკითხვა. აი დავუშვათ, ყველაფერს აკეთებთ, რაღაც ინდომებთ, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, აღარ იცით უკვე რა ქნათ, საჩუქრები, ისა ეს, აი მოკლედ ყურადღებას იჩენთ ყველა დონეზე. მოდით აბა ვნახოთ, რა პერსპექტივა გაქვთ აი ასეთი მონდომებებით, ასეთი მონდომებით ამ პიროვნების დაბრუნების რა პერსპექტივა გაქვთ? როგორ ხედავს ტარო ამ პერსპექტივას? აბა ვნახოთ როგორ ხედავს. პირველად თქვენ გაჩვენებთ. ეს ისეთი კარტია, იმედი გაქვთ თქვენ, იმედი გაქვთ, მაგრამ იცით როგორ არის? კი თუ არა, აი რაღაც უკვე თქვენში ეჭვია, უკვე შეძლებთ თუ ვერ შეძლებთ, შეძლებთ თუ ვერ შეძლებთ. იმედით ხართ, რომ ეს თქვენი მონდომება რაღაცას შედეგს გამოიღებს და ყურადღებას აპყრობთ ამ პიროვნების მიმართ და ხართ მთელი, აი დაძაბული ხართ, მთელი ყურადღება გაქვთ მიმართული ამ პიროვნების მიმართ, რომ აი ეს თქვენი მონდომება რა შედეგს გამოიღებს ამ პიროვნებაში. გესმით? აბა აქვე შევეკითხოთ, შედეგს გამოიღებს? აბა როგორ ხედავს შედეგის გამოღებას ტაროს კარტი? აი ამ თქვენი სიყვარულის, ამ თქვენი ერთგულების, ესე იგი ხომ ხედავთ ორივე შეყვარებულები იყავით ერთმანეთზე ხო თავიდან, მაგრამ მას გაუნელდა გრძნობები, თქვენ არა. თქვენ ახლა იბრძვით მის დასაბრუნებლად, მაგრამ ის არის უკვე გადაღლილი, გამოფიტული, ასე ვთქვათ, ემოციურად. მასში ნატამალი სიყვარულის გრძნობა აღარ არის შერჩენილი. ის პირიქით, არამც თუ შერჩენილია სიყვარულის გრძნობა, არამედ გააგრესიულებულიც არის თქვენს მიმართ, იცით? გააგრესიულებული. მისი პასუხები ჩანს თქვენგან, თქვენს მიმართ ძალიან უარყოფითი მესიჯებზე, აი ამ სოციალურ ქსელებში. შეიძლება ითქვას ლაპარაკიც არ უნდა, შეიძლება დაგბოლოკოთ კიდევაც. აი ასეთი სიცივე მოდის აი ამ არკანიდან. მოდით ვნახოთ, ესე იგი დავსვი ბოლო შეკითხვა, რომ აი ეს თქვენი მონდომება, ეს თქვენი დიდი სიყვარული მის მიმართ, ნუ თუ შედეგს არ გამოიღებს, აბა როგორ ხედავს ამას ტარო? შედეგს, როგორ ხედავს ტარო?
რაზედაც თქვენ ასე რის მიღებასაც თქვენ ასე ცდილობთ. შედეგი აქ ისევ ჩანს რაღაცა თქვენი დიდი მონდომება. თქვენი დიდი მონდომება და იცით რა არის, ისეთი პარტია ეს, რომ დრო სჭირდება, დრო სჭირდება იმისათვის, რომ აი ამ კაცი იმოქმედოს, აი ამ ყველაფერმა თქვენმა მონდომებამ. კი ბატონო, აქაც წარმოიშვა ასეთი შეკითხვა. აქაც წარმოიშვა ეს შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო, აი ამ თუნდაც დროში დაუშვათ თქვენ იმდენად გიყვართ ეს პიროვნება. თუ თქვენ თუ დაგიბრუნდებათ ეს პიროვნება თქვენ ღირს, აი ეს დრო ამ დროის მანძილზე ლოდინი, აი ესე ჩამოვაყალიბოთ შეკითხვა. აი ეს დრო ღირს თქვენს ლოდინად, რომ დაიბრუნოთ ეს პიროვნება. რამდენად ამართლებს ტარო აი ამ ლოდინს, აი ამ მონდომებას? ამართლებს კი არა, და რამდენად გამოიღებს შედეგს აი ეს მონდომება, ეს თქვენი მონდომება ამ პიროვნების დასაბრუნებლად. ამ პიროვნების დასაბრუნებლად თქვენ წარმოიდგინეთ, გამოიღებს დიდ ბედნიერებას. მე არც კი ველოდი ამას, იცით? ესე იგი, ფაქტიურად თქვენ უნდა შეწიროთ მაშინ თავი და მე მაგალითად არ გირჩევდით, მაგრამ ტარო ასე ხედავს, უკვე დავიბენი ახლა. აი მოკლედ, შეიძლება ზოგიერთ ქალს ეს აწყობდეს, რომ ისე უყვარს მამაკაცი, რომ მზად არის სიცოცხლე შეწიროს. მოკლედ ესეთი არკანია მოვიდა აქ. გამოიღებს თქვენი მონდომება, თქვენი დიდი სიყვარული, თქვენი დიდი ყურადღება ამ პიროვნების დასაბრუნებლად, შედეგს გამოიღებს. თქვენ ცხოვრებაში ჩანს დიდი ბედნიერება, დიდი კმაყოფილება და მზის გამონათება, რომ თქვენ გვირაბის ბოლოს ნათელი აუცილებლად გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. აი ესეთი არკანი ამოვიდა, ჩემოკარგო. ვერ ვუარყოფ ამ ინფორმაციას, ვერც გა მოკლედ ასია. მოგიწევთ ბრძოლა, მოგიწევთ ნერვიულობა საკმაოდ, მოგიწევთ დაძაბული ცხოვრება. მე ამას ვერ ვიტყვი, რომ ეს იქნება ერთი კვირა, ორი კვირა, შეიძლება არც ერთი თვე და ორი თვე. კაი ხანი დაგჭირდება თქვენ ამ პიროვნებაზე მუშაობა. კაი ხანი. აი მოკლედ აი ესეთი არკანი ამოვიდა, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ამ პიროვნების დაბრუნებასთან დაკავშირებით. როიტყვენ თქვენ მანებამ იმუშავა ტაროს კარტზე ამ პირიქით, ტაროს კარტი მუშაობს თქვენ სურვილზე და ამოვიდა, როიტყვენ აი ასეთი ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. აი ესეთი იყო დღევანდელი ტაროს გაშლა და ტარო გავშალეთ. ისიც რა არის, ოშო ძენ ტარო არც კი დამჭირვებია, რაღაც აი ისე აეწყო ინფორმაცია ერთმანეთს. აი ესეთი რაღაც მთელი ადამიანების ცხოვრება გამოჩნდა. ესე იგი, ესეთი შეკითხვა იყო და ესეთ შეკითხვაზე გავშალეთ ჩვენ ტაროს კარტი. რატომ ის და არა სხვა? პირველი შეკითხვა იყო თქვენი შეხვედრა, როგორ ხედავს ამას ტარო, როგორ დაინახა, რა იყო ეს, უბრალოდ მოწონება თუ ბედი? მეორე შეკითხვა, მისი გრძნობები შეხვედრის დროს. მესამე შეკითხვა იყო თქვენი გრძნობები მასთან შეხვედრის დროს. მეოთხე შეკითხვა იყო თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო ამას. მეხუთე შეკითხვა იყო თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა და მეექვსე შეკითხვა იყო ეს პარტნიორი თქვენია, როგორ ადასტურებს ამაზრს ტარო. ტარო გაიშალა სქემის მიხედვით და მინდა გისურვოთ, რაც შეიძლება მალე დაგბრუნებოდეთ თქვენი შეყვარებული, რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ ძნელია წლების მანძილზე იმაზე ფიქრი, რომ აი როგორ დავიბრუნო, როგორ დავიბრუნო. ეს ადამიანის გამოფიტვას იწვევს, ესეც გადაცაბვას იწვევს და ამიტომ გისურვებთ, რომ რაც შეიძლება მალე მომხდარიყოს აი თქვენი სურვილის ასრულება ამ პიროვნების დაბრუნების შესახებ. მინდა გისურვოთ ბედნიერება, სიმშვიდე, სული სიმშვიდე და გისურვებთ, რომ მალე დაგბრუნებოდეთ თქვენი პარტნიორი და ყოფილიყავით ერთად. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებისთვის: 599577343. ვიმეორებ, 599577343.
Viber-ში ან WhatsApp-ში მოხდება დაროს გაშლა. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ დაროდან ინფორმაციას. Ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია, თქვენ შეიარაღდებით უშუალოდ აი იმ ინფორმაციით, რომელიც თქვენ გეკუთვნით. Კიდევ ვიმეორებ, საჯარო გაშლა ისეთი ზუსტი ინფორმაცია ვერ მოდის, როგორც პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ვინაიდან პერსონალური ტაროს გაშლის დროს ტაროლოგსა და შემკითხველს შორის კავშირდება რაღაცა ქვეცნობიერ დონეზე, აი ესეთი რაღაც ძაფები, მენტალური რაღაც კარმული ძაფებია თუ რაც არის, ქვეცნობიერ უხილავი ძალები და ინფორმაცია ეხმარება ტაროლოგს, რომ მიიღოს ტაროდან. აი ეს არის ბევრად უფრო ზუსტი, ვიდრე საჯარო გაშლები. თუმცა საჯარო გაშლებიდანაც, როგორც ვიგებ, ძალიან ბევრი ინფორმაცია რეზონირდება თქვენ ჩემი არხის გამომწერებზე. მადლობთ, რომ მიყურებთ, მადლობთ, რომ გამოიწერეთ ჩემი არხი და იწერთ ყოველწუთიერად, დაინტერესებული რომ ხართ აი ასეთი საჯარო გაშლებით. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონების ღილაკზე დაწკაპება, ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელია ტაროდან ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს თქვენთვისაც აუცილებელია, ტაროსთვისაც კარგია, ჩემთვისაც და ტაროს არხისთვისაც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.